მოგესალმებით ჩემი ძირფასი მაყურებლებო და დღეს ჩვენ თამაშობთ Clash Royale-ს. და მოკლედ ეს ისეთი არაფერი არ ხდება. ერთს ეს რაღაც მიგავაკეთე და მოკლედ დღეს მე ვითამაშებ და ასევე გავხსნი chest-ს რა ორცალს. ისეთი არაფერი კანონი. კაიო, Firebomb-ი კაია. და მოკლედ ახლა ვხსნით ყველაზე მაგარს რა, კარგ chest-ს დავიწყოთ გახსნა. ისეთი მაგარი არაფერი ისეთი. ეს კაია. ბანძობა და პიკა. მე ვფიქრობ ძალიან კარგი რაღაცები ამომივიდა. გავაძლიეროთ. მაინც ცოტა ღირს. შეიძლება მინიმალურად ძალიან ძვირი. ერა 140 ინფო დავთვალიეროთ. ისეთი დიდი არაფერი. და მოკლედ ამას დავტოვებ ცარიელს, არ დავიწყებ გახსნას და ერთხელ მაინც ვითამაშებ. დაველოდოთ ხაცას ეძებს. აიპო. 83 ნელ-ნელა მიდის. და всё. მე ვიღაც ჩინელის წინააღმდეგ. აი დროს ეს რომ მოდის უნდა ჩავაკვირდე სკელეტონ არმი. მე ჩვენი ვარო გასტრაფებულია. მართლა აი შეხედეთ უბრალოდ. სწრაფად მიერბიან სკელეტონები. აი ეს რა სწრაფად ისრვის. მოდი აქ ბეიბი დრაკონი. ბეიბი დრაკონი უნდა იყოს ნახევარდაცვაში ყოველთვის. ამ გობლინებს მოერევათ ჩემი აზრით. ისეთი არაფერი დიდ ურონს არ მოგცემენ. გავშოდინი პიკა. ჯერ არ მაქვს თორე ახლა ჩავსვდი აქ ვალკირიას. ვალკირია რა ისეთ დიდი არაფერს ზიანს არ მოგვიდანს. აიღონ რა. მე რა მანახულს მე მთავარია ეს ავიღო, ტვინი ავიღო. დარტყი ეგრე კაია ჩაია. კაია ჯუ. აუტყაპუნებს პრინცი. და მოკლედ ჩვენი არაც არ უნდა იყოს რა. всё. ესე ავიღეთ ადვილად რა. კარგად. მაინც ადვილად ავიღეთ. silver chest-ია ავიღეთ. რამდენი ავიღეთ? ახლა მალევე დაგიბრუნდებით. და ვაგრძელებთ უბრალოდ რაღაც პატარა შეფერხება მოხდა. აი ესეთი ის მაქვს. მოკლედ კიდევ ვიბრძოლოთ. აი წენა თამაში ეს თითქოს უფრო სწრაფად მიდიოდა ეს რაღაცები. სკელეტონ არმი. ჯერჯერობით არაფერს ზიანს არ მოგვიწონს. თუ მოდი ჰოგრაიდერი გავუშვოთ. მე ბანონი მოამზადოთ ბანონი. ესე აქეთ იქ თუ უნდა იყო. ესე ვიაროთ 4 აი სკელეტონ არმის ზუსტად მოვასწარით. 2 ზუსტი იყო ბიჭო. რაღაც მიდით სკელეტონებო. შეიძლება ეს უკვე აიღეს, მაგრამ ისეთი არაფერი. აიღეს, მოკვდა და ეგრე გავუშვოთ. მოდი გავუშვოთ ეგეთ რიცარი, პრინცი. ქნა იყო ერთი კაი ბომბა ჩაუხტო და ეგრე ჰოპ. კაია. მე უტყაპუნე რა, ესე უტყაპუნებს. გავუშვოთ ჰოკი პლუს დამატება, ბონუსი. გავიდა, უნდა ავიღოთ. მოდი აბა Firebomb ჩავაგდოთ. რას არ ამგონია აიღოს, მაგრამ ადამიანს ბედი რო არ ექნება. სულ ჩემნაირ ადამიანს. ორა.
მოდით იცი რა ვქნა და ეგ გავუშვოთ ეს და ეგ სკელეტონ არმია მოვამზადოთ საჩქაროდ, სასტრაფოდ. თორე არ შეიძლება აქ სკელეტონ არმია რო არჩევსო. ეს ხომ მაინც უნდა მოკლან. ნახეთ ეგრევე ჰოპ, არა. და მოკლედ ეს უკვე აიღეს აზრი აღარა აქვს მონი. რა მოდი დაწვაზე ვიყოთ კონცენტრირებულები. ვიტიროთ. მოდი აქ ვალკირია ჩავსო და ესე აგვიღეს რა მოკლედ რა. არა, ბიჯო. მოდი პეკა გავუშვოთ აქ. ბეიბი დრაკონი ჩავსოთ, სკელეტონ არმი, ყველაფერი ჩავსვათ, ყველაფერი შევათალოთ, რომ გადავჭეთ და ვიცოცხლოთ. პრინცი ახლა უნდა შეუტიოთ, მაგრამ განაჩვეულებრივად უნდა შეუტიოთ. რგონი ესეთი არაფერია. მოუგებს. და გავუშვოთ ვალკირია. ო არა, სკელეტონ არმი. ჩქარა სკელეტონ არმი. ესე. არა. და სამწუხაროდ ესე აიღეს ჩვენი ბაზა. დაგვრჩინის. მოკლედ ეს ხომ მაინც შეივსო და მოდია ეს არენას სამიანი გავხსნათ, დაიწყოს. და ვიცით რა ვქნათ. ეს ყველა ეს ძალიან ძვირიღის ჩემი აზრით. ერთი ძალი ის რაღაც, ღირს 50 რაღაც. ძვირი ხო არა შემთხვევით. კვესტებში შევიდეთ, რამეს ხოლმე ვასრულებ. მოდით აბა კიდე ერთხელ ვითამაშოთ. ის მისია მინდა რომ თქვენ ერთად შევასრულო. პრინცი. ახლა რამეს მაგარს გამოვუშვით და ამიტომ მოვემზადოთ. მაგარი ჭკვიანია, ხო იცი? ამებს მოერევიან, ამიტომ მოდი ბანონი გავუშვათ იქა. და აი ეს გვჭირდება 100-იანი. მაგრამ ისაც ნაკლიც აქვს რა ეგ რო ჩაგიგდო, ნახეთ. სული გააფრთხობინეს. პირდაპირ გაგებით გააფრთხობინეს სული. ესეც არაფერს არ დაგვაკლებენ. შეიძლება ეს ვიღაც დამწყებია და ცოტა თამაშობს. მაგრამ არა უშოს. მე მაგაზე ბანძი ვიყავი. პრინცი, level 7. level 3. კენი დროპ. არა. ამას ვერ დავყოლაზე მეტად. ძალიან გავუშვათ მაშინ ბანონი. ბანონი ქვია ამას ბანონი. იცით რა დავიწერე ბანონს? ნუ ბალონია. მაგრამ ბანონი უფრო კაიფო ჭხერს. სამხმოვანება. მაგრა გვიტევენ, მაგრამ არაფერია. საჩასვენა იქ. არა, ეს აიღეს, всё აზრი აღარ აქვს. არა გადავრჩით. всё აიღეს, აზრი აღარ აქვს, ტყუილა ცდილობ. აჰა. არა გადავრჩით. რა ბედი გვაქვს. უაჭვენ უნდა მოვიგოთ, იმიტომ სუსტი რა, ის არა. ეს შეესევიან გონი და მოუგებენ. უნდა მოუგონ. კაი იყო გადასარევში შესანიშნავი ცრომოძრაობა. ბანონი გავუშვოთ. ხა უნდა ვიყოთ კონცენტრაცია. შეტევაზე რაც არ უნდა იყოს ეგრევე გავუშვოთ. არ გვაინტერესებს. რაც იქნება. და всё მოვიგეთ. უი მე წინი აქ როგორ ვერ დავინახე. გავუშვოთ. ეს ოპა. აიო ბიჭო. მაგარი კაცი ყოფილა. მაგარი. რაღაც შეფერხება. ერთსამს ახლა მალე მორჩება. და მალე მოვიგებთ. და მოკლედ ჩემო ძვირფას მაყურებლობო დღეს მე მერგ მშვიდობებით.
იმედია ვიდეო მოგეწონათ, გთხოვთ და ლაიქოთ, გამოიწეროთ არხი და ნუ მოკლედ მე ამ თქვენში